Cartul Pelburtis Ganuita Revis Pondi Sakmenova, Bolo Celsi, Tulisoreta, Stexmen, Tasdam, Pisebuli, Proiectis Parglepsi, Oras Milion Larzemeti, Dai Harja Pondi, Serter Tiamuța, Naimtan, Hebis Romeli, Spadasco, Municipalitate, Spridani, Harja Bodo, Promoțas, Regebula, Tana Bradam, Camci Rolet, Gankargua, Iho, Esmisia, Șestrul Ebulia, Tomca, Cartul Pelburtis, Pide Uomrovi, Problema, Axta Pondi, Mesoure, Mata, Hloque, Salke Uțgaba, Ceamucali, Bebulma, Culturiste, Sporti, Sam, Mistrom, Prioritate, Biunda, Șețolo. Nahoci Ujeti, Destu, Marișem, Ugirte, Bam, Tema, Zeram, Denimetuci. Saclobă pe Burtigan să cutrebuliți arma TV Europul Asparize Robert Daicu Echnise Suicider, te uligam în acrise bizgarda, magalitate filisis locomotiv, romanț Moscovis Dinamo, da, marți ca de Europa Ligișe s-ar ceve, da, zehir se ula de Asparize. Ganuitare băcuciirde, bă, destore, da, miști istorie, teste, smetals, cartul pe Burtis Ganuitare, bispondi și ochmeni, tromlism, tavari, misi, alba, reanimație și copisa clubă pe Burtis, egreța de bupalata și gada cu anaiho. Pondis Hamzgoneli și alba Gogola, zgoiubne, baron, pondma probleme, bira, andenimi, martule, bit, mua, guara, da, dresuke, umagles, liga și mătama și clubă, bis, absolut, rumrole, soba, kerzua, da, e sam pondis, dam, sa hurebața. Mașet mai isto, ca cina. Gaacina hutliani icit kven ro isqo 16-21 tis pe 5 tis stabilurova gaacina is ro klubis khemzvanelema uqo icin ro damokidebulebi agar arian artset sakrebulos tavsdomareze agatsmeze da mat khondat uqe stabilizatsia dadgenilia ik ro rogorc tavrobis dadgenilebashi aseve titon fondi adges tura una iqves sabazisot tura una iqves stimulirebis da ari pida bemartuli ro moige da premia tsaiqe is ro am fundi șeknit stimuli miețat, schoada schoa kerzo business, imisaro, pe urmă, ce mă sluco, Natalie Magalitia, imisaro, dres, Ronul Ligași, mutamași ative clubi, aris, kerzo s-a cotrebat și gata suli. Orga, da, e că deva prioritate bi, îmi doram, kerzo cu vevi, da, finanțe, va upe, s-a bazit tot. Aris minimum, a sunt cot, albăt mire, vui practic. Ici trari, ჩვენ ფონდის ის 2016 წელს დაასრულებს ეს რა თქმა უნდა გამოწვევები როგორიც იყო 2016 წელს შეიძლება აღარ იყოს 2020 წელს და 2020 წელს ამიტომ ეს კარგად შესაძლებელია სამწუხაროდ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ქართული ფეხბურთი და ქართული კლუბები არ არიან იმ დონეზე მისული რომ იყოს ეს ინდუსტრია თვითკმარი იზიდავდეს იმ სახსრებს და რესურსებს რომელიც მათ განვითარებისთვის და ყოველდღიური ყოფისთვის ჭირდებათ და რა თქმა უნდა ფონდის დაფინანსება არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ შემთხვევაში გეტყვით რომ დაახლოებით ანუ ბოლო 2 წლის მან სტატისტიკას გეტყვით რომ 25-დან 30%-მდე არის ფონდის მიერ გამოყოფილი დაფინანსება დინამოს ბიუჯეტის სხვადასხვა პროგრამებით არის საბაზისო სტიმულირება პრემიალური საპრიზო ფონდი რამდენად მისაღები უკვე კერძო საკუთრებაში მყოფის აფეხბურთო კლუბების ბიუჯეტის ფული დაფინანსება სპორტული ჟურნალისტი სანდრო ცნობილაძე ამბობს რომ ქართული ფეხბურთის განვითარებისკენ მიმართული დაფინანსება არასწორად იხარჯება და მეტი რესურსი განათლების მიმართულებას უნდა მოხმარდეს განათლების კუთხით ყოველწლიური 500,000 ლარიანი დაფინანსება რომ მცირე თანხა ამ შეფასებას შალვა გოგოლაძე ზიზიარებს მაგრამ დღეს რა რეალობა გვაქვს ხო დღეს გვაქვს კლუბების უმრავლესობა რომელიც არის კერძო ხო, უმაღლეს ლიგას თუ ჩავხედავთ მაგალითად, ხო? და შესაბამისად ვიღებთ შედეგს რა, რომ კერძო კლუბში ხდება ინვესტირება სახელმწიფოს მხრიდან, რაც თავისთავად მგონია, რომ არ არის სწორი ამბავი, მიდგომა. მაგრამ კარგი, დაუშვათ ეს მიდგომა არსებობს, რაც თავისთავად ასევე არასწორი მგონია. Პრიორიტეტები, რომელიც არის განსაზღვრული, ყოველ შემთხვევაში აი იმ ხუთწლიანი პროგრამის მანძილზე, სადაც იყო ხო განსაზღვრული პრიორიტეტები, იმ პრიორიტეტებში წერია განათლება, ოღონდ ამ განათლებაზე იხარჯება აი იმ ერთად აკუმულირებული თანხის ხო რომელმაც შეადგინა 265 მილიონი ლარი დაახლოებით ვიზარდი ხო მე რა დააკლდა და რა მოემატა ამის გარეშე ხო იხარჯება მიზერი
Anu, ert-ert-i mtavari problema aris kvalifikatsiis amagleba, ak ari marto laparaki managementzo, ko ak ari laparaki msajebze, ak ari laparaki samedicino mimartulebit, ak ari bolo-bolo qualaferze sortavi davane mtsortunelebze laparaki. Ra cheheba ganatlebas, getanxmebit, mets pikrop ro da ar ari sakmaresi, imito ro პირველი რაც ჭირდება ქართულ ფეხბურთს, ეს არის რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურა და მეტი განათლებული მწვრთნელები, მსაჯები იმისთვის, რომ ჩვენ მომავალთაობას სწორად აღზრდას მივაჩვიოთ, იმიტომ რომ მე ბევრი წელია, დაახლოებით უკვე 36 წელია ქართულ სპორტში ვარ და ვაკვირდები იმას, რომ თუ ჩვენ სწორად აღზრდა არ დავიწყეთ ჩვენი მომავალი თაობის, მე რო უკვე შესაბამისად მაღალ ასაკში მისთვის რაღაც ისწავლება იქნება რთული. Ფეხბურთის განვითარების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი და ახლა უკვე თბილისის დინამოს დირექტორი ზაზადოლიძე ფიქრობს, რომ ფონდიდან მიღებული თანხები მნიშვნელოვანია, მაგრამ თუ სამომავლოდ ფონდის საქმიანობას გააგრძელებს, პრიორიტეტები უნდა გადაიხედოს. ყველაზე დიდი დანიშნულება ფონდის და მისი არსებობის და დიდი იმედი მაქვს, რომ მისი ფუნქციონირების გაგრძელების არის ის, რომ ფონდი არის გარანტია ეგრეთ წოდებული იმ მინიმალური დაფინანსების უზრუნველყოფის, რაც კლუბებს ჭირდებათ ფუნქციონირებისთვის. არა მარტო კლუბებს, საფეხბურთო სკოლებს, სხვადასხვა მიმართულებებს, მასობრივი ფეხბურთის განვითარებისთვის. Და ჩემი სურვილია, რომ ახალი პროგრამის შემუშავების შემთხვევაში და დიდი იმედი მაქვს და სურვილი, რომ ესე პროგრამა გაგრძელდეს, ოღონ შეიცვალოს აქცენტები, უფრო მეტი მოთხოვნა ანუ ფონდის მიერ გახდეს, რომ დამატებითი რესურსი კლუბებმა მოიზიდონ. Tu arăta condet, este minimalul, și asta am văzut, în tabla ligașii, romat ar condet, au șat, imis sașualeba, ta ambiție, ro este în hada, harjon, agața ara, sorada, și asta am văzut, clubi gau. Cartul pe care îl urmăresc este fondul bugetului, care este lucrat 87 milioane de lari, am tăiat obisnuit genul, biste anahmat că proiectul este 80 de dasul de bagaj, de debatuare, fondul se acmenu pe George Robert Gadet Scotelli, araristom ca culturist de sport, este amnit rășugă obne birom Gadet Scotelli, ba sa pe urmă să amparos maximal lui Cartul obit mire pe na prioritate biceit sleba. Factierii animații din palata și gata cu anul pe urmă să abige bis Gadet Gwamde, sa reabilitație cursis gaulat smoguț, au strandinat Hangs Levi, sa masuca în momo ale guciunii. Zazadolidze, tbilisi dinamos direktori gvirteba pirdapir ertesh zazadilom shtobis mobilur shmobzanebistvis. Fondi gvirdeba, es aris tkveni damokidebulebas da shepasebas, magram rogori unda iqos misi momvali 2021 tsilis shemdeg. Chven gvitkhes saministroshi rom maksimaluri chartulobit safeghburt samparosi gaketeba fondi tu gagzeldeba misi prioritetebi. Rogori unda iqos fondi 2021 shemdeg. Mogesalmebi, didi madloba moqvevistvis, namdulat aktualuri temaa, imetoro bolo tselia არსებული რედაქციით ფონდის არსებობის და უკვე აქტიურად შედის ფაზაში საუბრები ფონდის გაგრძელებაზე, თუ ფონდის ფუნქციონირების გაგრძელებაზე, თუ რა პრიორიტეტებით უნდა მოხდეს არსებული ბიუჯეტის გადანაწილება. Ჩემი აზრით, უფრო მეტი აქცენტი უნდა გაკეთდეს მასობრივი ფეხბურთის განვითარებაზე, ბავშვთა სკოლების განვითარებაზე. სასურველია და აუცილებელიც არის, რომ საქართველოს ყველა რეგიონში იყოს ისეთი აკადემია, როგორიც პირობითად კეთდით, რომ აქვს დინამო თბილისურ რამოდენიმე გუნდს, ასევე ძალიან კარგი სქემით მუშაობს ფეხბურთის ფედერაციის აკადემიები, მაგრამ ფიქრობ, რომ უფრო მეტი კლუბი უნდა იყოს ჩართული, ამ კლუბის საკუთრებაში უნდა იყოს ეს აკადემიები, რათა ეს მიმართულება გამოყენებული იყოს კლუბის განვითარებისთვის ზოგადად და მათი ფინანსური კონტროლი. თქვათ შემდგარი კლუბების დაფინანსება, რომლებიც შეიძლება უმაღლეს ლიგას თამაშობდნენ, კერძო საკუთრებაში იყოს, უფრო სწორი ხომ არ არის მაგალითად აკადემიების ნაწილში ბავშვთა ფეხბურთის დაფინანსება, იმიტომ რომ დინამოს აქვს აკადემია, კარგი აკადემია, ჩამოყალიბებული, მაგრამ თუ ქვეყნის მასშტაბით ბევრი აკადემია იქნება, იქაც სელექცია ალბათ უფრო მარტივი იქნება დინამოსთვის. აი ესეც მსჯელობისაგან უნდა გახდეს. მაგალითისთვის გეტყვით, ჩვენი აკადემიის ყოველწლიური ბიუჯეტი დაახლოებით 2.5 მილიონი ლარი არის. ანუ ის თანხა, რომელსაც ჯამურად ჩვენ ვიღებთ ფეხბურთის განვითარების ფონდიდან, რომ გავაკეთოთ პროპორციულად, ჩვენ აკადემიაში ვხარჯავთ. ვაკეთებთ ინვესტირებას. აქედან გამომდინარე, თვითონ კლუბებთან კომუნიკაციის შედეგად უნდა მოიძებნოს რაღაც ოქროს შუალედი. ეხლა მე ვერ დავეთანხმები თქვენს სიუზეთში, სანდრო, ჩემი პატივისცემის მიუხედავად, რომ ეს ფული კერძო ინვესტორების ხელში არსებულ მოკლედ ორგანიზაციებს ხმარდება. ზუსტადაც უნდა მოხმარდეს მათ, ვინცაც ამ ფულის ხარჯვა უკეთ შეუძლიათ, ვისაც უკვე ამ ფულის ხარჯვიდან შესაბამისი შედეგი აქვს. მაგალითად, რო ავიღოთ ჩვენ პანდემიის პერიოდშიც კი მოვახდინეთ და ანუ ფეხბურთი ისეთი სპორტია, რომ მას აქვს საექსპორტო პოტენციალი ყოველთვის ვიზახი. მოვახდინეთ ტრანსფერები, საერთაშორისო ტრანსფერები და შესაბამისად მოვიზიდეთ თანხა საქართველოში. აქედან გამომდინარე, კერძო მე არ ვიცი თუ
აგერ პოლემიკა შემილია შევიდე, გვითხრა სახელმწიფო კლუბი, რომელსაც განხორციელებია საერთაშორისო ტრანსფერი და დამატებითი სახსრები მოუზიდია ორგანიზაციისთვის, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებდა. დღეს არის ჩვეულებრივი მარკეტი, ბიზნესი, მაგრამ ცოტა განსხვავებული, ანუ უფრო გრძელვადიანი მოგება შეიძლება ნახოთ 10 წლის ან 15 წლის შემდეგ, როცა თქვა კლუბის კეთებას დაიწყებ. მაგრამ მეორე მხარეა სპორტული შედეგები. Რა შედეგებს აჩვენებენ ესა თუ ის კლუბები, რომელიც, ანუ არგუმენტი რომ მეორე მხარე ეს არის ბიუჯეტიდან ფულს ხარჯავთ, მაგრამ შედეგები არ. შევადაროთ ევროპულ მაგალითებს, სადაც ყოფილა ძალიან დიდი ინვესტიცია. Молодини იყო და უშოთ ამ თანხის პატრონის რო კლუბს რაღაცა განსაკუთრებული შედეგები არ მინდა ხა გუნდები დავასახელო, მაგრამ იყო უამრავი და ფეხბურთის გულშემატკივარი ამას ნამდვილად გაიგებს ასვიძახი, მაგრამ შედეგი ეგრევე არ მოდის. ჩვენ თუ შევადარებთ, ჩვენ თუ ვიზახით, რომ ჩვენ გვჭირდება პირობითად ამ 27 მილიონით, რომელთაც ფინანსდება 80 საფეხბურთო გუნდი, 100 მეტი საფეხბურთო სკოლა, სხვადასხვა მიმართულების განათლების პროგრამები, კი ბატონო, არ არის იმ მასშტაბით, მაგრამ ეს არის მოცულობიდან გამომდინარე, ეს არის შესაძლებლობიდან გამომდინარე, რომელიც ჰქონდა დღესდღეობით ფონდს თავისი ბიუჯეტიდან გამომდინარე, რომ შევადაროთ ეს თანხა იმ თანხებს, რომელ თანხებითაც პირობითად ჩვენი კონკურენტი გუნდები, ჩვენ ანუ ჩვენი კონკურენტი გუნდების ბიუჯეტებს რომ შევადაროთ, ძალიან დიდი სხვაობაა და შესაბამისად ეხა ვერავინ ვერ მეტყვის, რომ ფინანსები ფეხბურთში მნიშვნელოვანი არ არის. კი, რა თქმა უნდა, ფეხბურთში არის აუცილებელი კლასი, თავდადება, ტრადიციები, ძალიან ბევრი ფაქტორი, მაგრამ ფინანსები არის უმნიშვნელოვანესი. შესაბამისად ის გუნდი, რომელიც უკეთესად მომზადებულია, იგებს კონკრეტულ თამაშს უმეტეს შემთხვევაში. გამომდინარე ვფიქრობ, რომ ის კრიტერიუმი, რომ ფეხბურთის განვითარების ფონდის ყოფნა არ ყოფნის საკითხი ევროპულ ასპარეზზე შედეგებს მიობა ცოტა არასწორად მიმაჩნია, ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საქმე და დათვლადია თუ რამდენი სკოლა გაიხსნა, თუ რამდენი კერძო გუნდი გაკეთდა, რომელსაც პატრონი ყავს და მიუხედავად იმისა პირობითად რაიონის და ქალაქის გამგებელს და მერ სურს თუ არა ამ გუნდისა. ფონდის საქმიანობას კიდევ შევაჯამ 2021 წლის ბოლოს BMG-ის მაყურებლის ფორსის კითხვის აუცილებლად. მადლობა ზაზა, მინდა რომ წარმატებული გისურვო შენ თბილისის დინამოს. ზაზა დოლიძე იყო ჩვენი სტუმარი.